აგრძელებთ იუმორზე საუბარს უკვე ქართულ კულტურაში და გვყავს შესანიშნავი სტუმარი, ჩვენთვის ყოველთვის სასურველი სტუმარი მაია ჯალიაშვილი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი და პროფესორი. მოგესალმებით, გვიხარია ყოველთვის თქვენი სტუმრობა. და დავიწყოთ თვითონ ამ ტერმინით იუმორი, საიდან მოდის, საიდან გაჩნდა და ზოგადად როდის დაფიქრდა ადამიანი ამის გამოყენებაზე, იგივე ყოფით ცხოვრებაშიც და ასევე ხელოვნებაში, რა თქმა უნდა. იუმორი ნიშნავს ზნეს, ჩვეულებას, ადამიანურ ხასიათს და გაჩნდა ალბათ მაშინვე, რაც დაიწყო ფიქრი, რაც თვალი გაახილა, ფერი აღმოაჩინა, მუსიკა აღმოაჩინა და დაიწყო მიბაძვა სამყაროსი. ხო, ხელოვნება ეს არის მიმეტური ზოგადად და დაიწყო თქვათ, რასაც ხედავდა იმის მიბაძვა, ფრინველებისა, ცხოველებისა, დაიწყო თავისი გარშემოყოფი ადამიანებისა, აიღო ნახში თუ რაღაცა კიდევ რითაც შეიძლება კედელზე დახატვა და აი ამ ყველაფერში ერთგვარი არტისტულობა გამოამჟღავნა, ერთგვარი თამაში და რა თქმა უნდა ეს მიბაძვა სამყაროს მიმართ არ იქნებოდა ზუსტი და ამიტომ მაშინვე გაჩნდა ეს რაღაცა კომიკური ელემენტი, ეს რაღაცა იუმორი, ირონია და ადამიანს საერთოდ უნდა ყოველთვის რომ იყოს თავისუფალი, ლაღი და ყველაზე კარგად აი ამ სილაღეს შემოქმედებით პროცესში გამოხატავს და განსაკუთრებით როდესაც ისეთ ამბებს იგონებს ან გამოხატავს, ეს იქნება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნახატით თუ მუსიკით, რომელშიც ეს თავისუფლება ჩანს. თავისუფლებას როდის მოიპოვებს ადამიანი, როდესაც ესეთი ფუნდამენტური შიშებისაგან თავისუფლდება. ფუნდამენტური შიში რა არის, თქვათ, აი წარმავლობის შიში, გარესამყაროს შიში, უბედურების, ახიფათისა და სიკვდილის შიში. და აი ამ იუმორისტულ ამბებში, რომელიც უკვე უხსოვარი დროიდან იქმნება და წარმოჩნდება მითებში, ზღაპრებში, ლეგენდებში, ანდაზებში და მერე უკვე ლიტერატურულად გაფორმდება, ასე ვთქვათ, ნაწარმოებებში, ეს სწორედ აი ამ შიშზე ზეიმს გამოხატავს. პირველმა სტუმარმა ახსენა კიდევაც ეს დიონისოს მისტერიები, ხო? აი, როცა თრებოდა ადამიანი, სილაღეს იძენდა და ხუმრობდა ყველაფერზე, ღმერთებზე ხუმრობდა. მერე უკვე, ვთქვათ, ეს ძველი ადამიანი, ხო? მერე ანტიკური სამყაროს ადამიანი უკვე არისტოფანეს კომედიებზე იცინის. მერე შუა საუკუნეების ადამიანი უკვე კარნავალებში იღებს მონაწილეობას, დღესასწაულებში და ეს კარნავალობა ზოგადად არის ლიტერატურისთვის დამახასიათებელი და აი წეგანაც აი სოციალური სტატუსები, იერარქიები, იქ ნიღბები იქნება, თქვათ, მეფის ნიღაბია, რომელსაც შეიძლება გაემასხრო, რომელიც შეგიძლია შემოიყვანო შენს იუმორისტულ ამბავში, დაელაპარაკო, გაითანაბრო, რაღაც არის ისეთი ნიღბები იქნება უკვე აი ეს კარნავალებში ისეთი ნიღბები, რომლებიც აი თავისთავად უკვე იწვევენ სიცილს და ესენი გამოხატავენ რაღაცა სიმბოლოებს ყოფითობისას და თუ ყოფითობაში თქვათ ეს რაც მჟღავდება, ეს არის მომაბეზრებელი, მაგალითად ბუზღუნა ქმარი სიტყვაზე და ის უკვე როცა ნიღაბად არის ნაქცევი, უკვე არის სასაცილო. ან კიდე თუ არის უსამართლო მსაჯული, ხო, დარბაზში შევედი და უსამართლო მსაჯული იჯდა, უკვე არის ეს სასაცილო. იმიტომ რომ სიცილს რა იწვევს ზოგადად, აი შეუფერებელი მოქმედება, შეუფერებელ სიტუაციაში აღმოჩენა, შეუფერებელი ჩაცმულობა ისეთ გარემოში. ეს სტრუქტურა, თქვათ, იუმორისა, ირონიისა ყოველთვის ერთი და იგივეა და არ იცვლება. და აი ადამიანის მისწრაფება უძველესი დროიდანვე გამჟღავნდა აი ამგვარად და ალბათ რა ვიცი, 60-ესაც თუ გავიხსენებთ, თუ მარკ ტვენს თუ დაუჯერებთ, 60-ეში უკვე იუმორი გამჟღავნდა, გულისხმობ ადამ და ევას დღიურებს, რომელშიც ძალიან სასაცილოდ არის წარმოჩენილი მათი ურთიერთობა, ეს ედემის ბაღში ყოფნა და მარკ ტვენმა ამგვარად ისიც გაიხსენა, ვთქვათ, პარადიგმა ეს ბიბლიური და თანამედროვეობა შეიტანა ამაში და თან ისიც თქვა, რომ ეს ქალისა და კაცის ურთიერთობა, ზოგადად სიყვარული, სიძულვილი, ღალატი არის ესეთი მარადიული უნივერსალური იდეები, რომელიც არ იცვლება. რაც ხდება საქართველოს, ქართულ კულტურას. ცხადია, რომ იუმორი შემოდის თავიდანვე, მაგრამ როდინდელი იუმორი მოდის ჩვენამდე. რა ვიცით ჩვენ იმის შესახებ, როგორ ხუმრობდნენ ადრე, რაზე ხუმრობდნენ, იმიტომ რომ აი თქვენს გვეუბნებით ჩვენი გადაცემის წინა ნაწილებშიც ამაზე გქონდა საუბარი, რომ ხუმრობდნენ ყველაფერზე. არ არსებობდა ჩარჩოები, არ არსებობდა შეზღუდვები. რა ხდება ამ დროს საქართველოში? როგორ შემოდის იუმორი
და როგორ მოდის ის ჩვენამდე და როგორ ვითარდებოდა განვითარების ეტაპებით ძალიან საინტერესოა ვიდრე დღემდე ცხადია. რა თქმა უნდა, ქართულ მითოლოგიაში, მაგალითად ამირანის მითში, თქვა, როცა ამირანი გადაწყვეტს, რომ ღმერთშე ჭიდოს უკვე არის რაღაცა კომიკური ელემენტი, რომ ჩვეულებრივი. იმიტომ რომ არ არის ჩვეულებრივი ამბავი. რა თქმა უნდა, ასევე ზღაპრებში, თქვა, დაცარქექიას ამბები, ან ცეროდენას ამბავი, ან ნახევარქათამას ამბავი, ეს უკვე არის, ხო, ანონიმური ავტორები ქმნიან და ანდაზებში. არაჩვეულებრივ ანდაზებში მე რამდენიმეს ვიტყვი უბრალოდ უამრავი ანდაზის გახსენება. ანდაზა არის პატარა იუმორისტული ფრაზა შეიძლება ითქვას, ხო? მაგალითად, როდესაც ადამიანს უნდა რომ დღესაც და მაშინაც რომ თავის თავს დააბრალოს რაღაცა თუ ცუდი მოხდება, რაც მოგივა დავითაო, ყველა შენი დავითაო და რო იტყვის ადამიანი ამას თითქოს რაღაცნაირად თავის თავს დასცინის, ხო? ან კიდევ აკლებს მიუყვანეს არაბული ცხენი, ანდაზაა და ეკითხებიან როგორ მოგწონსო და კარგი ცხენიაო, აი კუზიც რო ქონოდა, მაშინ უფრო უკეთესი იქნებოდაო და ეს რას ნიშნავს, რომ ადამიანი თავისი გადასახედიდან უყურებს ყველაფერს, შეიძლება გემოვნება არ ქონდეს და იმაზე მსჯელობდეს, რაც ასე ვთქვათ, რის ცოდნაც არ აქვს, ან გამოსილება არ აქვს. ან კიდე მაგალითად ისეთი ცოტა შავი ანდაზისკენ, შავი ანდაზის ცნება არ არის, ეხლა მომივიდა თავში, როგორც შავი იუმორი არსებობს. მე მინდა რომ მე მაგასაც შევეხოთ. მაგალითად, მკვდარი მკვდარს აეკიდა სამარემდე მიმიყვანსო. ხო, როდესაც გამოუვალ ვითარებაში ხარ და შველას ხო ისეთ ადამიანს, რომელსაც არაფრით არ შეუძლია დაეხმარო, არაფრით არ შეუძლია რომ დაგეხმარო. მოკლედ, აი ანდაზებში ძალიან კარგად გამოჩნდა აი ეს სოფხედველობა ქართველისა, რომ ყველაფერს შეხედოს ირონიულად, ყველაფერი გაამსუბუქოს და ამგვარად შეიძინოს ერთგვარი სილაღე და რისთვის ისევ და ისევ იმისთვის, რომ სიცოცხლე გააგრძელოს, ცხოვრებისეულ ფათერაკებს გაუმკლავდეს. ხო, ძალიან საინტერესოა ის და კულტურულ მოცემულობად გვხვდება, რომ სხვადასხვა კუთხეში სხვადასხვანაირად ხუმრობენ. ცხადია, ალეკო მახსენა გურიის მაგალითი, ხო, სადაც უნიკალური იუმორი აქვს, ისევე როგორც ბევრგან სხვაგან საქართველოში და არის ამ იუმორის გამოხატული ფორმები. რომელიც ლიტერატურულ ფორმებად იქცა. საინტერესო არის ისიც და დარწმუნებული ვარ თქვენ ამაზე ბევრი გიფიქრიათ, როგორ იქცა ჩვეულებრივი ასეთი ყოფითი გახუმრება ერთმანეთთან ლიტერატურულ მიმართულებად, ხო? შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ დაუშვათ თუ მთაზე ვსაუბრობთ, აქ გვაქვს მაგალითები ის როგორ ურთიერთობდნენ ადამიანები და როდესაც ძალიან ბევრი რამ შემონახულია, ხო, აქედან. აი საინტერესო არის და თან ეს ხდება არც თუ დიდ ტერიტორიაზე. როგორ დაიყო იუმორი ასე, რომ სხვადასხვა კუთხეში სხვადასხვა რამ არის სასაცილო და ამავდროულად სასაცილოა ყველასთვის, ვინც ამ ტერიტორიაზე ცხოვრობს. დიახ. ხო, ლიტერატურა ხო, აი ყოფიერებიდან იღებს, ასე ვთქვათ, თავის მოდელებს, სქემებს და ლიტერატურა წარმოგიდგება როგორც საინტერესო მოგზაურობა, ხო, როგორც სარკე, რომელიც გვახედებს და ამიტომ წერილები, რა თქმა უნდა, ცდილობენ, რომ აი ეს მოგზაურობა ამ სამყაროში გახადონ ძალიან საინტერესო და ამას რა თქმა უნდა ამდიდრებენ აი იუმორით, ხუმრობით. ის კი არა, მე-18 საუკუნეში ძალიან სერიოზული წიგნი დაიწერა ივანე ბატონიშვილისა კალმასობა. კალმასობა ნიშნავს მოგზაურობას და მას მეორე სახელი აქვს ხუმარსწავლა. ესე იგი, აი ხუმრობით და მოგზაურობს ეს იონა ხელაშვილი, მღვდელი, გლეხთან ზურაბასთან და სერიოზულ თემებზე მსჯელობენ. ის იქნება მეცნიერება, ფილოსოფია თუ რა ვიცი, ცხოვრებისეული ამბები და ცდილობენ რომ რაღაცა ისეთნაირად ისაუბრონ, ისეთი დიალოგები იყოს, რომ აი ნებისმიერი მკითხველისთვის ეს აღსაქმელი იყოს და შემეცნებითი იყოს ეს ყველაფერი. და რა თქმა უნდა, საქართველოს ტერიტორია ძალიან პატარაა, მაგრამ ძალიან მრავალფეროვანია, როგორც თქვენ აღნიშნეთ და ყოველ კუთხეს თავისებურებას მატებს, რა თქმა უნდა, ყველაფერი ერთად. ყველაფერი ერთად, მათ შორის ის დიალექტიზმები, რომელსაც ისინი იყენებენ და ის ყოფითი სხვაობები, რომლებიც თქვაც მთასა და ბარსა აქვს. თქვათ, მგზავრის წერილები გამახსენდა ლელდღუნიას ეკითხება მგზავრი რომ აი მთა უკეთესია თუ ბარი უკეთესიაო და ის ამბობს რომ მთაში მართალია საჭმელი არ არის, მაგრამ სამაგერო ჯამრთელია კაცი და ბარში შეიძლება საჭმელი უფრო მეტია, მაგრამ უფრო უჭირს ადამიანს ამ თვალსაჩინო, იმიტომ რომ უფრო მეტი სენი ეყრებაო. და გურია, სამეგრელო, სვანეთი, რა თქმა უნდა, გამოირჩევა თავისი ეთნო ელემენტებით, ასე ვთქვათ, რომელიც ჟღავდება ჩაცმულობაში,
ჟღავდება იქაურ თქვათ ფოლკლორულ გადმოცემებში, ჟღავდება კულინარიაშიც კი და ეს ყველაფერი მე გადადის ამ იუმორში, მაგრამ თავარ იმას მაინც ქმნის ეს სამყარო ხო აღიქმება სიტყვაში, ენაში და ენაში როგორ გარდაისახა სამყარო და მე იმ ენობრივი თვალსაჩინო, სტილის თვალსაჩინო უფრო არის განსხვავებული ეს იუმორი, თორე სტრუქტურა არის ერთი და იგივე და ერთი კიდე რაღაც და ვახსენო წეღარო თქვი საიდან მოდის ვახსენე ანდაზები და რა თქმა უნდა ფოლკლორი და პოეზია უნდა ვახსენო კიდე აუცილებლად კაფიები აი მაგალითად მთა და ხევსურეთი ფშავ ხევსურეთი სწორედ ამითი გამოირჩეოდა რომ იქ ხუმრობას უფრო პროზის სახით კი არა აი რითმიანი ლექსებით გადმოსცემდნენ და ვაჟა ძალიან ამაყობდა რომ მას წინაპრები ყავდა რომლებიც გათქმულ კაფიებს ამბობდნენ და მე უკვე ვთქვათ მე-20 საუკუნეში რაღაცა სახე იცვალა ამან არა კაფიებს დღესაც წერენ მაგრამ ფუნაგორიები გაჩნდა მაგალითად 30-იან 40-იან წლებში სადაც აი სკაბრეზის ვთქვათ ჟარგონიც უწმაწური სიტყვა ვულგარული ყველაფერი გამოიყენება შეიძლება ზოგიერთი უხამსათაც კი უხამსურათაც კი მოგვეჩვენოს მაგრამ აი იმას გამოხატავდნენ ადამიანები კაფეაშიც აი ამ ფუნაგორიაშიც რასაც ვერსად ვერ დაბეჭდავდეთ ვერსაც ვერ იტყობდეთ აი ეს თემები თქვათ რაზეც ხუმრობდნენ იგივე ქართულ მწერლობაში ისტორიას რომ გადავხედოთ რაღაცები ალბათ აღარ არის აქტუალური რაღაც თემები აქტუალური და აი ამას რომ გადავხედოთ საინტერესოა იგივე რა არის დღემდე აქტუალური ის თემები რაზეც ჩვენი მწერლები წერდნენ და ხუმრობდნენ აი სოციალური პრობლემები შეიძლება იცვლება ხო და იცვლება ცივილიზაცია წინ მიდის და რაღაცა ტექნიკასთან დაკავშირებული ელემენტები შეიძლება ის კი არა ცოტა ხნის წინ კოვიდთან დაკავშირებული რაღაც ისეთი ანეკდოტი წავიკითხე ესეთი რომ რა ბედი არა მქონია კოვიდიც კი made in China შემხდაო არა უბრალოდ სიკვდილიც კი made in China შემხდაო ასეთი რაღაც ასე რომ რა აწუხებს ადამიანს იმასთან ერთად იცვლება რა თქმა უნდა ის თემები მაგრამ მაინც ფუნდამენტური უნივერსალური თემები არის ერთი და იგივე რომ აი თქვა როგორ გაძლოს ადამიანმა ამ წუთის სოფელში როგორ მოიპოვოს თავისი ადგილი როგორ იპოვოს საკუთარი თავი როგორ შეიმეცნოს სამყარო როგორ დაძლიოს წეღანაცა თქვი სხვადასხვა შიში და შეიძლება ვთქვათ რომ აი სულხან-საბადან უკვე სულხან-საბადან თუმცა სულხან-საბამდე ვეფხისტყაოსანზეც მინდა ვთქვა რომ იქაც ხდება უკვე იუმორი მაგრამ სულხან-საბა ეს შეიძლება მივიჩნიოთ კი არა მიჩნეული არის აი როგორც არისტოფანი არის კომედიის მამა ასე შეიძლება სულხან-საბა მივიჩიოთ ქართულ ლიტერატურაში ესე იგი სიცილის მამად იმიტომ რომ ის ასე ვთქვათ სახუმარო ამბები ანეკდოტური ამბები იქნება თუ იგავარაკები დღემდე არის სასაცილო და დღემდე გაგვეცინება თუნდაც აი პირდაპირ და უშუალოდ არ ეხებოდეს ჩვენს ყოველდღიურ ყოფითობას ხო წეგან ვახსენე რომ აი შავი იუმორი ისეთ თემებს ეხება რომელიც შედარებით ტაბუდადებულად ითვლება საზოგადოებაში ხო სიკვდილი ავადმყოფობა და ასეთი რაღაცები და მაგალითად მას აქვს ასეთი იგავარაკი ჯოჯოხეთში დაუტევნელი სადაც ადამიანი ბედავს რომ ღმერთს თქვათ ღმერთს გაეხუმროს და რაღაცნაირად მახულგონივრულობაში კიდევაც ცოტათი აჯობოს მოკლედ ასეთი არის ეს იგავარაკი რომელიც შეიძლება იუმორისტულ ამბათაც კი განვიხილოთ რომ ერთი კაცი იყო რომელიც ბოროტისაგან რა მოიცლისო მერე ლოცულობდა და ტიროდაო თვითონ ეს ფრაზაც რომ თავარი საქმე არის ბოროტება და მერე უნდა ილოცო და იტირო უკვე რაღაცა ირონიის შემცველია და მოკლედ რო დადგა სიკვდილის დრო ღმერთმა გამოუგზავნა ანგელოზი და უთხრა რომ შენ ისეთი ბოროტი ხარ რომ 60-ში ვერ შეგიშვებ და ამიტომ მითხარი რაღაც ისეთი 60-ის გარდა ყველაფერს აგისრულებო თვითონ ანგელოზის შეთავაზებაც რა თქმა უნდა არის ირონიული იმიტომ რომ ამ კაცს არანაირი არჩევანი არ აქვს ხომ ან ჯოჯოხეთი უნდა იყოს ან 60 და აი ნახეთ რა მოიფიქრა ამ კაცმა რომ მაშინო ესე იგი ღმერთს ხო რომ ისეთი დიდი შემქმნასო რომ ჯოჯოხეთში მარტო მე ვიყოლო ასევე ვთქვათ აი ძალიან აქტუალურია დღესაც გაგვეცინება მაგალითად და თან დღესაც გამოხატავს დღევანდელ პრობლემებსაც ვთქვათ რამდენად არსებითია და მნიშვნელოვანია რომ ადამიანი იყოს გამოღვიძებული გამოსული ამ პლატონისეული გამოქვაბული და ნამდვილ რაღაცას შეიმეცნებდეს ხო თავტაფიანები ასე ქვია შედარებით ისეთი ის არის ამ ამბებიც ხომ არის ჩართული ამ იგავარაკების კრებულში და მოკლედ ერთი კაცი ყვება ასეთ ამბავს რომ ერთი დამნაშავე დასაჯა მეფემ თავი მოაჭრა მეო ექიმი ვიყავი და რაღაც მალამო წაუსვი და დავადე თავზე ტაფა ცოტა ხანი რო გავიდა რამდენიმე წელი შემხდა ეს კაცი მშვენივრად ოღონ თავის ნაცვლად ჰქონდა ტაფა
თან ესე იგი ოჯახის გაეცინა შვილებიც და ეს შვილებიც იყვნენ თავტაფიანები. და წარმოიდგინეთ ესე იგი აი შეიძლება რომ თქვა იქცეს უკვე გამონათქვამათაც და რომ თავტაფიანი მე რომ თქვა და გამოვიყენო რომ ვიღაცა სადღაც საზოგადოებაში მოხვდი სადაც ისხდნენ თავტაფიანები, ну რა თქმა უნდა მიხვდება ის რას გულისხმობ ეს ასე ვთქვათ ალუზია და ინტერტექსტუალური გადასახილი იქნება სულხან საბასთან, რომ თავტაფიანი არის ის ადამიანი, რომელიც ვერ აზროვნებს ასე ვთქვათ და არც წადია საერთოდ რაიმის შემეცნება. დიახ. ხო, აი ძალიან საინტერესო ამბავია, როდის იქცევა ხოლმე ამ შემთხვევაში რადგან იუმორზე ვსაუბრობთ, იუმორისტული ფრაზები ამა თუ იმ ნაწარმოებიდან ხალხური ზეპირსიტყვიერების ნაწილად. იმიტომ რომ ცხადია ძალიან ბევრი ფრაზა ხო, რომელიც ჩვენი მწერლებისა შეხვდება წიგნებში, შეხვდება ასევე ყოველდღიურ ცხოვრებაშიც. მათ შორის ნოდარ დუმბაძის მაგალითად, რომელიც არაერთხელ ახსენეთ და ისე როგორ ჩაივიდა ეს გადაცემა, რომ არ გახსენებდა და არა მარტო. მათ შორის იგივე ხდება ფილმებთან მიმართებით, ხო? კარგი ხუმრობა ფილმებიდან შემდეგ ხდება ანდაზის თანასწორი შეიძლება ასე ითქვას და რაღაც სიტუაციაში თუ ეს ხუმრობა ვთქვით, უკვე გასაგებია ყველასთვის. საინტერესოა რა განსაზღვრავს ამ შემთხვევაში ლიტერატურიდან ერთ წინადადებას, რომელიც იქცევა ხალხური ზეპირსიტყვიერების ნაწილად. დიახ, აი ვან ცოტა რთული გასარკვევია ხოლმე დღეს თუ მაგალითად ვიღაცა წაიკითხავს და ლიტერატურაში შეხვდება და მე რაღაცა ხალხურ ზეპირსიტყვიერებაში ეგონება რომ ლიტერატურიდან გადავიდა რა და ლიტერატურა თვითონ საზრდოობს უპირველესად აქედან და აი მაგალითად ვეფხისტყაოსანმა ისეთი დიდი ზეგავლენა მოახდინა, ვეფხისტყაოსის გაგრძელებები შეიქმნა და გადავიდა, რომ აი ხლა იმის იკვლევა და იკვლევენ კიდევაც ამას, რომ თქვათ ვეფხისტყაოსანს ნამდე იყო თქვათ რაღაც ამბავი თუ შემდეგ ვეფხისტყაოსის შემდეგ გადავიდა. მაგალითად მიხეილ ჯავახიშვილმა დაწერა ესეთი საინტერესო წერილი როგორ მუშაობ, სადაც ლაპარაკობს თქვათ თავის შემოქმედებით იმპულსებზე, პროტოტიპებზე და ასე შემდეგ. და ეს საინტერესო რაღაცას იგონებს, რომ ერთხელ ჯავის ხეობაში შემხვდა ესეთი ადამიანი, ბანჯგულიანი ადამიანი, ესეთი უხეში ბრგე, რაღაცა პირუტყვის მსგავსი და ნუ ჩამჩა ეს მეხსიერებაში. მე ერთხელ მეგობრებთან ერთად კლუბში ვიყავი და ფიდო ყაზრეგმა მიამბო ესეთი ანეკდოტი, ესეთი ამბავი, რომ კნეინა შეხვდა თავისი ნაყმევი. ოღონ ეს დამახინჯებულად ლაპარაკობდა ეს კაცი, ოსი იყო და მოიკითხეს ერთმანეთი და კნეინამ კითხა, რომ ცოლშვილი როგორ ყავს ჯაყო, თან ჯაყო ერქვა, ცოლშვილი როგორ ყავს ჯაყო და კარგად, რამდენი შვილი ყავს 12 და როგორ მოახერხე ეს ჯაყო და მაშ-მაშა აგრე ვიცის ჯაყომა. ასე იყო ამ ანეკდოტურ ამბავში და მიხეილ ჯავახიშვილმა თქვა, რომ აი ამ უკანასკნელ ფრაზაში ისეთი რაღაცა პილპილი დავინახე, რაღაცა უხამსობაც დავინახე, რომ ჩამჩა. მე ეს ამბავი გადაენასკვა იმას, რა ქვიან, იმ ბანჯგულიან ადამიანს, რომელიც ნახე და მე მივიღეთ ჯაყოს ტიპი და აი ეს ფრაზა, მაგალითად, მაშ-მაშა ეგრე ვიცის ჯაყომა, უკვე შეიძლება გადასული არის, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივ მეტყოლებაში და ჩვენ შეიძლება რაღაცა სიტუაციებში გამოვიყენოთ ესა და ვთქვათ. ან კიდევ ვთქვათ დავით კლდიაშვილის პროზიდან ისე მაინტერესებს დრო თუ გვაქვს რომ მინდა რამდენიმე წუთი გვაქვს რა ცუდია იმიტომ რომ უნდა მეთქვა თქვათ აი გურამიშვილთან როგორ ხდება რომ მაგალითად აი ესეთი ერთი შეხედვით პირქუშ მწერლად შეიძლება ხო მოგვეჩვენოს გურამიშვილი დავითიანში სულ მოთქვამს ტირის რელიგიური თემებია თუმცა მეოთხე ნაწილი არის ბუკოლიკური ერთგვარი წყემსის ცხოვრებიდან არის ამბავი და არა მხოლოდ ამ ნაწილში აი მე ზოგადად აი საკუთარ თავზე ხუმრობს ხოლმე რომ აი რა კარგად მოვთქვამდი ვინმე მეტყოდა თუ ბანსა ან კიდევ სადღაცა წამიყვანეს და მაყაყანეს საკუთარ თავზე რო ამბობს ან კიდევ ჩემის უცოდინრობით შევატყვე უცებით შევატყვეო და კიდევ ყველაზე საინტერესო რაც არის და იმ სოფლიო ლიტერატურისთვისაც ღირებული გურამიშვილთან აი ირონიულობის თვალსაჩინო და ხუმრობის თვალსაჩინო სიკვდილთან გახუმრება სიკვდილი ეს ძირითადად იხატება ხოლმე ხო ჩონჩხის სახით საშიში და გურამიშვილთან არის კაცისა და სიკვდილის დიალოგი რომელშიც კაცი დასცინის სიკვდილს და ეუბნება რომ შენ იმდენ იმას ჭამ თქვა ადამიანის ხორცს და იმდენი ძორი გექნება სახში რომ ალბათ გიყარს ყველაფერი და ნეტავი ვინ გიხვეც და ვინ გიგავსო და ამ თვალსაჩინით მე რა თქმა უნდა ეხმიანება ის ფრანსუა ვიონს თუ თქვა მე ბოდლერს რომელმაც დაწერა სასიკვდილო როკვა და ისიც ასე შეეცადა რაღაც კარნავალურ კონტექსტში წარმოეჩინა ეს სიკვდილი ძალიან აუცილებელია ჩემი აზრით და თქმა უნდა კლდიაშვილის იუმორი რომ ვახსენოთ და ფუნდამენტური ფრაზა იუმორი რომელიც მონაცვლეობს ძალიან ხშირად გვხვდება ლიტერატურაში იგივე კლდიაშვილთან დუმბაძესთან რომელიც მეერჯერ ვახსენეთ უკვე საინტერესოა აი
რა კავშირია ამ ორ ემოციას შორის და როგორ იყენებენ ამას ლიტერატურაში? დიახ, აი ესეთი თავარი ფრაზა აქვს სამაიშვილის დედინაცვალში, რომელიც კარგად განსაზღვრავს ამ სევდიანობასაც, აი სიცილტირილის განურჩევლობას, აი ტრაგიკომედიაც ახსენეს და დავით კვირაშვილის ცრემლიანი სიცილი, რომ პლატონი ყვება ამბავს, რომ როგორ წამოვიდა, იძულებული გახდა, რომ ამ ორნახმარევი ქალის საძებნელად და მწერალი ასეთ ფრაზას ამბობს, რომ მართლაც და შეეცოდებოდა კაცს, რომ თვით ამბავის ასაცილო არ ყოფილიყო. და სხვათა შორის კიტა აბაშიძე აკეთებს ესე ძალიან საინტერესო კომენტარს, რომ ეს ჩვენი ცხოვრებაა ზოგადად, ესე იგი სასაცილო და ჩვენა ვართ შესაძოდები, რომლებიც ვეჯახებით აი ამ უამრავ პრობლემას. და სწორედ ეს იწვევს სევდას, ზოგადად ჩვენი ცხოვრება და სხვათა შორის აი თქვენ წეღან ახსენეთ, თქვა სხვადასხვა კუთხეთა იუმორი და ასევე სოფლიოში არსებობს ხო თქვა ესპანური იუმორი, ირონია რო გავიგოთ, სერვანტესი უნდა წავიკითხოთ, თქვა ბოკაჩო უნდა წავიკითხოთ, რომ კარგად გავიგოთ იტალიური იუმორი, გერმანული რო გავიგოთ, გერმანული გავიგოთ, თქვა მაქს ფრიში უნდა წავიკითხოთ, ბრეხტი უნდა წავიკითხოთ, ინგლისური ჩოსერი უნდა წავიკითხოთ, ხო? და მე ქართულსაც რო ვკითხულობ, მე ვამბობ, აი რომელ იუმორს უფრო ეხმიანება, თქვა, აი კომიზმის ელემენტებით და თქვა იგივე კლდიაშვილზე ამბობენ, რომ ეს უფრო ინგლისური იუმორის ამსახველი არის, იმიტომ რომ თეკერეისა და დიკენსის უფრო ეხმიანება, იმიტომ რომ უფრო თბილი იუმორია, უფრო სევდიანია და არა მაგალითად ფრანგებისთვის დამახასიათებელი იუმორი, მაგალითად როგორიც აქვს ანატოლი ფრანს, მაგალითად ან ისა ფრანსუა რაბლეს გარგანტუასა და პანტაგრუელში, ხო? ესეთი სატირული, აი ესეთი იუმორი, რომელიც უფრო გადადის სატირაში, დაცინვაში, რომელიც უფრო გამომაფხიზლებელია, უფრო ზემოქმედებს, რა თქმა უნდა, მკითხველზე, აი ეს ფრანგული იუმორი შეიძლება ვთქვათ, რომ უფრო ილია ჭავჭავაძესთან არის გამოხატული, რომელშიც ეს სატირა არის ერთ-ერთი იარაღი იმისთვის, რომ ესე იგი საზოგადოება უფრო კეთილშობილი გახდეს და აი თანამედროვე მე-20 საუკუნეში გამოკვეთილად, რა თქმა უნდა, გურამ დოჩანაშვილის იუმორი, რეზო ჭიეიშვილის იუმორი უნდა ვახსენო და დღევანდელ ლიტერატურაშიც გრძელდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ პოსტმოდერნიზმისთვის ზოგადად არის მთავარი ერთ-ერთი დამახასიათებელი ირონიული დამოკიდებულება ყველაფერთან, იმიტომ რომ დღეს უფრო გართულებულია ცხოვრება, სულიერ ცხოვრებას გულისხმობ ყველა თვალსაჩინო და მხოლოდ ირონიით, იუმორით შეიძლება ამ ყველაფრის ატანა. ძალიან საინტერესოა და მე დარწმუნებული ვარ, რომ დროთა განმავლობაში ჩვენ გვექნება შესაძლებლობა კიდევ შევხვდეთ ერთმანეთს ეთერში და ვისაუბროთ, ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის იუმორზე ლიტერატურაში, მათ შორის მე-20 საუკუნის იუმორზე, რომელიც აბსოლუტურად უნიკალურია და საზრდოობს რასაკვირველია წარსულიდან და გადმოძახილი არის აქეთ 21 საუკუნეში, იმიტომ თავისთავად ქართველი თანამედროვე მწერლები დაესესხებიან ხოლმე წინა საუკუნის ავტორებს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ მობრძანდით და ძალიან საინტერესო და გვამოგზაურეთ ქართული ლიტერატურის იუმორის სამყაროში, რომელიც ეხმიანება სხვადასხვა ქვეყნების იუმორისტულ სამყაროებს. ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი მაია ჯალიაშვილი გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი. ასე სრულდება ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. თქვის კოდი რასაკვირველია დაგიბრუნდებათ ხვალ 16 საათსა და 30 წუთზე. ნახვამდის.